ფორმულას მაყურებელს ახლა მივაწვდი ინფორმაციას, რომელიც სულ ეს წუთია გავიგეთ. როგორც ჩანს, დაკავებული არის კიდევ ერთი ადამიანი. ეს არის ბალტის კანიონის მცველთა მეგობარი, რომელიც მათთან ერთად, მათთან უფრო სწორედ სტუმრად იმყოფებოდა. ჩვენს გვერდით იმყოფება ახლა დაკავებული პირის დახატია ბჟალავა, რომელსაც უფრო მეც ვეტყვით. ქალბატონო ხატია, რო გვითხრათ, როდის რა ვითარებაში მოხდა თქვენი ძმის დაკავება და რა ზედავება მას გამოძიება? ჩემ სახლში იყო ამდილი ჩამოსული ცოტა ხანი და 1-2 საათის უკან დაგვადგა თავზე პატრული და გვითხრეს, რომ უბრალოდ მიყვავს დაკითხვაზეო მარტვილში, მარტვილის პოლიციის შენობაში. და წამოვიდა და მე მირეკავ ჩემი ძმა და ჩემი მამიდაშვილი და მეუბნება, რომ ამდენი ხანი არ მოვიდა ჩემი ძმა. მე მეც სახლში ვეღარ გავჩერდი, რა თქმა უნდა მოვედი და მინდა მაინტერესებს გავარკვიო და მითხრან საწავი და 2 საათის განმავლობაში ჩემი ძმა, რომელიც უბრალოდ მოყავდა დაკითხვაზე და ეხლა მითხრეს, რომ დააკავეს მუქარის მუხლზე. ჯერჯერობით არაფერი და ველოდები უბრალოდ ჩემს ძმას. აღარც ვიცი უკვე სასალამათი მოვა თუ რა მდგომარეობაში ვნახავ ჩემს ძმას. 2 საათი ვის გაუგია ზუსტად, მაქსიმუმ ალბათ 15 წუთი, იმიტომ რომ ეხლა გზაც გაფუჭებული და ამიტომ 15 წუთი უნდა გაჭედილი, სოფელ გაჭედილი ვცხოვრობ მარტვილამდე მოსვლას და 2 საათი სად არის ჩემი ძმა? გასაგებია. ეს იყო ხატია ბჟალავა, დაკავებული ახალგაზრდა მამაკაცის ძმა, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გავიგეთ, რომ დააკავეს. ჩვენს გვერდით იმყოფება ასევე ბაჩო თვარაძე, რომელიც უფრო მეც გვეტყვის ამ დაკავებასთან დაკავშირებით. ბაჩო, რა გაიგეთ თქვენ, როგორ მოხდა მისი დაკავება და რა ზედავება მას გამოძიება? მოკლედ, ეს პირდაპირ დავარქმევ სახელს ადამიან მოიტაცეს, ან პირდაპირ მნიშვნელობით პოლიციაში მოვდივართ, რომ ამბავი გავიგოთ, სად არის ეს პიროვნება, სად ყავთ ამდენი ხანი გადაყვანილი. მთელი პოლიცია გვეუბნება იმას, რომ არ ვიცით ეკიპაჟს, არც რაცია აქვს, არც ტელეფონი, ამიტომ ვერ დაუკავშირდებით. გადის 2 საათი, რო დაინახეს, რომ აქ ბავშვებით ვიყავით, რა თქმა უნდა ცოტა აღელდა ამ ადამიანის და ცოტა ტონსაც აუწია. ამის შემდეგ ჩამოდის უფროსი 2 საათის შემდეგ და გვეუბნება, რომ ეს ბიჭი დაკავებულია მუქარის მუხლზე. ვერ გვიხსნიან უბრალოდ მაგასაც, რა ფაქტები აქვს, როგორ დააკავეს, როდის დააკავეს, რატომ მოატყუე საერთოდ. მივიდნენ და ეუბნებიან, რომ უბრალოდ დაკითხვას, 10 წუთიან დაკითხვას ჩაგიტარებთ და გამოუშვებთ უკან, აი მის დასუთხეს და უცებთ გებიან და აკრობენ საერთოდ ადამიანს. ეხლაც არ იცის პოლიცია სად არის, არც ჩვენ არ ვიცით და არც პოლიცია, მარტო პოლიცია არ იცის სად არის. ეუბნებიან, რომ მოვალთ და ვსო, მაგრამ აი არ სადარჩენია. დიდი მადლობა თქვენ უსმენთ ბაჩო თვარაძეს, ბალტის კანიონის ერთ-ერთ მცველს. როგორც უკვე გითხარით, კიდევ ერთი პირი არის დაკავებული მუქარის ბრალდებით. მუქარა შეეხებოდა უშუალოდ დაჭრაში ბრალდებული ოჯახის წევრების მიმართ. მუქარას ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ ბალტის კანიონის სხვა მცველებსაც, რომლებიც დეტალურად იხსენებენ წუხელ დაახლოებით 11 საათზე განვითარებულ მოვლენებს და ჩვენ ახლა მათ კომენტარებს გთავაზობთ პირდაპირ ეთერში. ცენტრმა გადაიყვანა ქუთაისში, რომ აი ეს იმდენი სისხლი დაკარგა, ხა კვალი ძალიან ბევრი ჩანს აქაც რა. ნახავთ, გადაიღებთ, რომ 7 ჭრილობა აქვს მიყენებული თავის არეში, ბევრი ყელ, აი აქ ყელთან ზურგში აქვს საკმაოდ ღრმა ჭრილობა. წუთის წინ ვესაუბრეთ ასევე ერთ-ერთი ბრალდებულის დაჭრაში, ბრალდებულის მეუღლეს, რომელიც ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ რამდენიმე საათით ადრე, სანამ ეს ინციდენტი მოხდებოდა, მათთან ბალტის კანიონის მცველთაგან ერთ-ერთი წარმომადგენელი იყო მათთან სახლში მისული. თითქოს მას აყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას, ასევე ემუქრებოდა სიცოცხლის მოსპობით. სწორედ ამის შემდეგ ქალმა მიმართა სამართალ დამცავ ორგანოებს და იმ მომენტისთვის, როდესაც უშუალოდ ეს პროცესები დაჭრა, ეს პროცესები განვითარდა, ის სახლში არ იმყოფებოდა და მან პოლიციის შენობის დატოვების შემდეგ გაიგო, რომ მისი მეუღლე და მისი ძმა ასევე დაკავებულები იყვნენ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ახლა ამ კომენტარსაც გთავაზობთ. მაგინებდნენ, მოღალატეები ხართო და გამყიდულები ხართ, სახეში აფურთხებდნენ, ლანძღავდნენ, აგერ ჩაივლიდნენ, იგინებოდნენ, ილანძღებოდნენ. არასდროს ახმას არ ავცემდით, ვეუბნეოდი, არ ვიტეხავდით, არაფერს არ ვეუბნეოდი. მაყურებელს შევახსენებ, რომ შემთხვევა მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ ბალდაში წუხელ გვიან ღამით მოხდა, რა დროსაც დაჭრეს 2 პირი ძმებმა, რომლებიც მუშაობდნენ ბალდის კანიონის მშენებლობაზე. 2-ვე ეჭმიტანელი უკვე დაკავებულია, ისინი წინასწარი დაკავების იზოლატორში არიან მოთავსებული ქალაქ სენაკში. გამოძიება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით სისხლის სამართლის კოდექსის 19-102 და 151 მუხლებით მიმდინარეობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი ბრალდებულს 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.